ეს არის ახალი სამზე მართმენდებელი ეკლესია წმინდა მაქსიმე აღმსარებლის ხსენების დღეს აღნიშნავს საზეიმო წირვალოცვა სამების საკათედრო ტაძარში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორე მაღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ ილია მეორე მსულიერი საუნჯის დაგროვებაზე იქადაგა. პატრიარქმა აღნიშნა, რომ მთელი ცხოვრება ადამიანი მატერიალური საუნჯის დაგროვებაზე ზრუნავს და არ იციან რისთვის. ქადაგების დასასრულს პატრიარქმა კარატეს ეროვნული ფედერაციის წევრები დალოცა და მრევლს შეახსენა, რომ საღამო სამების ახალგაზრდულ ცენტრში ვაჟებშაველა საღამო გაიმართება. რა უნდა შევადროთ, მისთვის უნდა შევადროთ. ის საუნჯე, რომელიც ჩვენ შეგიძლია.